არსებული რეჟიმი პენიტენციალურ სისტემაში რო არ არის არც ხათუნა კალმახელიძე არც ბაჩუ ახანაიასი და ამას ყველაფერს სათავეში სააკაშვილი უდგას მის მოთმენა უბრალოდ აღარ შეიძლება ეს იგრძნობა ყველაფერს ნაბიჯზე იგრძნობა ეს მელე მაღაზიაში ქუჩაში ბენზოგასამართ სადგურზე ყანაში გლეხთან ქვეყანაში არის სააკაშვილის რეჟიმი რომელიც უნდა დასრულდეს პირველ შარჩენების გზით. პროტესტი მე ჩემი ფორმით გამოხატავრო, წამოვედი სამსახურიდან და ავტოვე ჩემი თანამდებობა და ვდგევარ იქ, სადაც ვთვლი საჭიროთ, რომ ქვეყანას ხალხს საკუთარ თავს გამოვადგენ. გათავისუფლების თხოვნით მე შევედი და მქონდა საუბარი საკრებულოს თავმჯდომარესთან, რომ ვაპირებდი აქციაზე წასვლას. მივედი სამსახურში, ეს ხდება 19-ში. დღეს მივედი სამსახურში და ვთქვი რომ მივდივარ სამსახურიდან. ჩემი მოქალაქეობრივი ვალია ორი შვილის მამა ვარ მე იქ. უნდა დავდგე სადაც უნდა ვიყო, სადაც დგას ერთიანი ქართული სული, გული. ხომ არ ფიქრობთ რომ თქვენ ამ ნაბიჯს მოყვება მათი მხრიდან შესაძლოს ეწოლა მუქარა? არ არის გამურიცხო. მზად ვარ მე ყველანაირი მუქარის და ყველანაირი დაძაბვის წინააღმდეგ ვიბრძოლო და ფიქრობ დამეხმარება ქართული უცნობი. სახელმწიფო სამსახური მე საჯარო სამსახური სადაც არის მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი. ჩემი მოქალაქეობრივი ვალი რო იქ არ ვიყო და არ მიმუშაო და იმ რეჟიმის შემსრულებელი იმ სადიზმის, იმ დიქტატიზმის, რაღაც რა უწოდო ამას ვერ გავხდები მონაწილე. დაკავებული. იქნებ უთხრათ და დაკავებული მაგით რომ მე რაღაცები და რეგლამენტი არ არის განსაზღვრული თითქოს. რასთან დაკავშირებით არის თავები? დაბა შეუძლია რომ გაგცოს კითხვებზე პასუხი. შეიძლება იქნება რა არის ხა ერთმანეთთან. ეხლა შემოვიდა დავინახეთ და ჩორო დავინახე იქ შევიდა. რა შუა შეთათბირზე შეჩუმათ რა ხა ჟანჟალაკების ღარუნით რომელი დავდივართ? ჟანჟალაკები არ მithkoms, მაგრამ ჩვენი გამოჩენის შემდეგ შევიდა იმათავს და ეხლა გახდა თათბირზე შევიდა. თათბირია.